რუისი-აგარის 3 კილომეტრიანი გზის მონაკვეთი გაიხსნა. დასრულდა ბეტონის საფარის ხიდებისა და ხელოვნური ნაგებობების მოწყობა. პროექტი მსოფლიო ბანკის დაფინანსებით განხორციელდა და მისი ღირებულება 70 მილიონი ლარია. სამუშაო სულ 19 კილომეტრიან მონაკვეთზე შესრულდა. მოძრაობა გავხსენით ჩქაროსნული მაგისტრალის კიდევ 3 კილომეტრიან მონაკვეთზე, როგორც დაანონსებული გვქონდა, სამშენებლო სამუშაოები აქტიურად მიმდინარეობდა და სწორედ ეს არის შედეგი, დღევანდელი დღეც აი ამის შედეგია. ასევე მინდა ვთქვა, რომ ამ მონაკვეთზე კვლავ გრძელდება, ჩვენ შეგვიძლია ნახოთ, რომ დარჩენილ სამშენებლო მონაკვეთზე მშენებლობები და იგი მომდევნო წლის ბოლომდე სრულად დასრულდება. მოვახერხეთ წელს, მხოლოდ 2014 წელს გაგვეხსნა 40 კილომეტრი ჩქაროსნულ მაგისტრალზე. დღეს შეემატა 3 კილომეტრიანი მონაკვეთი, აი ხა წუთი წუთზე უკვე გადმოერთვება მოძრაობა. ჩვენი მიზანი არის, რომ 2020 წლამდე ჩქაროსნული ავტობანის მშენებლობა მთელ ქვეყანაში იყოს დასრულებული.